ყველა ის გამომწერი, რომელიც მოხვდება ჩემი პირველადი დახმარების კურსზე, საჩუქრად მიიღებს ჩემგან პირველადი დახმარების ჩანთას თავისი საბაზისო ატრიბუტით. ეს ამბავი თქვენთვის დიდი ხანია მინდოდა გამეზიარებინა, მაგრამ სანამ არ დავაორგანიზებდი და უშუალოდ ამ ყველაფერს თავს არ მოუყრიდი, არ მინდოდა წინასწარ ტყუილად მელაპარაკა, ამიტომ ეხლა გიზიარებთ ამ ამბავს და შემიძლია თამამად გითხრათ, რომ ჩემი კურსიდან არა მხოლოდ თეორიულ და პრაქტიკულ ცოდნას წაიღებთ, არამედ წაიღებთ ასევე ისეთ საბაზისო მატერიალებს, რომელიც გაგეხმარებათ პირველადი დახმარების გაწევაში. როგორც იცით, ეს კურსი ჩატარდება სრულიად უსასყიდლოდ სექტემბრის მეორე ნახევარში, ზუსტ თარიღს გაუზიარებ იმ ადამიანებს, რომლებიც მოხვდებიან ამ კურსზე. ამ კურსზე მოსახვედრად კი აუცილებელია, რომ გამოწერილი გქონდეთ ჩემი YouTube და Instagram გვერდები და ახალი ვიდეოების ქვემოთ დააკომენტაროთ #პირველადიდახმარება. ასე ვთქვათ, ერთადერთი პირობა ამ კურსში მონაწილეობისთვის არის ის, რომ უბრალოდ იყოთ ჩემი გამომწერი და იაქტიუროთ ვიდეოებს. იმის შესახებ ინფორმაციას კი რა უნდა იდოს საბაზისოდ პირველადი დახმარების ჩანთაში, გაგიზიარებთ YouTube ვიდეოში, რომელიც ამ კვირის ბოლოს უკვე დაიდება. ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხები და იაქტიურეთ, რაც უფრო გავიზრდებით, უფრო მეტი სიურპრიზი და საინტერესო ამბავი გელოდებათ.